ინტერპოლმა ერაყის ყოფილი პრეზიდენტის სადამ ჰუსეინის ქალიშვილის დაკავებაზე ორდერი გასცა. მას ტერორიზმში და მშვიდობიანი მოსახლეობის წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულებებში ედება ბრალი. ექს-დიქტატორის უფროსი ქალიშვილი, რაგაც სადამ ჰუსეინი და პირველი ცოლი რამდენიმე წლის წინ ტერორიზმის მოხრით ეჭმიტანათა სიაში იყვნენ შეყვანილი. ეგრეთ წოდებულ შავ სიაში, რაგაც ჰუსეინის სახელი ყოფილი პრემიერ-მინისტრისა და რევოლუციური საბჭოს თავმჯდომარის მოადგილის სახელების გვერდით ფიგურირებს. ჰუსეინის ქალიშვილის დაკავებაზე მოთხოვნა ოფიციალურმა ბაღდადმა გააკეთა. რაგაც ჰუსეინი ამჟამად იორდანიაში ცხოვრობს, მას ხუთი შვილი ჰყავს, თუმცა მისი დედის ადგილსამყოფელი ცნობილი არ არის. გავრცელებული ინფორმაციით, ის მუდმივად იცვლის ადგილსამყოფელს და უმეტესად არაბულ ქვეყნებში გადაადგილდება.